წმინდა თეოდორე სტუდიელი, შუა მარხვის სამშაბათს, საშინელი დღის სასჯელისა და მომავალი შესაძენის შესახებ. გვაკურთხე მამაო, ძმებო, მამებო და შვილებო, თუ კი ჩემი უვარგისი სწავლებიდან რაიმე სარგებელს მიიღებთ, რა შემიძლია რომ ვთქვა? მე კი გლახაკი საკუთარი თავის წინაშე ვაღიარებ, რომ ამ სიტყვებს ჩემთვის დიდი სარგებელი მოაქვს, რადგან თქვენ და მე მათი უწყებით საკუთარ თავს ვუღრმავდები, რათა ვიფხიზლო და შევშინდე ღვთისგან მოვლენილი სასჯელის გამო უღირსი წინამძღვრობის გაწევისათვის. ახლა კი იმისათვის, რომ სხვა კი არა, არამედ საკუთარი თავი გონიერებისკენ მივმართო, თქვენ და მის სიტყვის თქმა გადავწყვიტე. გაფრთხილდით ძმებო, ჟამი 8 წლისა ესაა პატიოსანი ქადაგება მარხვაზე. უფრო მეტად რომ ვთქვა, მთელი ჩვენი ცხოვრება არის 8 წლი, ჭირთა თმენა და ოფლის ღრა, არა მცირე ხნით, არამედ დიდხანს და სამარადისოდ. იგი არა მცირე უვარგის და კაცობრივ საქმეებთან მიმყვანებელია, ჭირთა თმენით რომ აღესრულება, არამედ საღვთოა და ზეციური, ვინაიდან რომლებიც ძლიერ 8 წლს მოთმინებით ვიტვირთავთ და წმინდა მცნებებს დავიცავთ, ცათა სასუფეველს უკვდავებას, გამოუთქმელ მიუწდომელ მარადიულ ცხოვრებას და წარმოუდგენელ საუკუნო განსასვენებელს დავიმკვიდრებთ. ხოლო რომლებსაც ეს შეგვაწუხებს სიზარმაცის, ამ ქვეყნიური საქმეების სურვილისა და საწუთრო სიყვარულის გამო, დამღუპელ და გამხრწნელ გემოს დავემონებით, მოვიმკით საუკუნო სატანჯოს, დაუსრულებელ სირცხვილს, დავიმკვიდრებთ მარცხენა ნაწილს და მოგვესმევა ყოველთა მეუფისა და მსაჯულის ღმერთის სიტყვები, წადით ჩემგან წყეულნო საუკუნო ცეცხლში, რომელიც ეშმაკისა და მისი ანგელოზებისთვისაა გამზადებული. დაენუ მოგვესმევა ეს ხმა ჩემო შვილებო და ძმებო, დაენუ მოიწევა შესაბრალისი და ენით აუწერელი ჟამი ჩვენი გამოყოფისა წმინდანებისა და მართლებისგან, როცა მათ წაიყვანენ გამოუთქმელ სიხარულში, მიუწდომელ ნათელსა და დაუსრულებელ ფუფუნებაში, ნათქვამისამებრ სუფრასთან სხდებოდნენ აბრაამთან, ისააკთან და იაკობთან, ჩვენ კი უკეთურ ეშმაკებთან ერთად, რომლებსაც ვემორჩილებოდით და ვემონებოდით ჩაუქრობილ და მარადიულ ცეცხლში მოწამლულ მატლთან, სადაც ტკბილთა ღრჭენაა, დიდი ნაპრალი და მოუთმენელი ჯოჯოხეთი, სადაც მარადიული ბორკილებია და ქვესკნელის წყუდიადი. ასე გაგრძელდება არა ცოტა ხნით, არც 1, არც 100, არც 1000 წელი, არამედ მარადიულად, რადგან ამ სატანჯოს არა აქვს დასასრული, როგორც ორიგენეს მიმდევარნი ფიქრობენ, არამედ დაუსრულებელი და სამარადისოა ღვთის განჩინებისამებრ. წმინდა მამების სიტყვების თანახმად, სად იქნებიან მაშინ დედა ან და ძმა შემწედ და მხსნელად? არსად, რადგან ნათქვამია, ძმა დახსნით ვერ გაიხსნის კაცს, იხსნის მას კაცი, ვინ მისცემს ღმერთს მის გამოსასყიდს, ან და გამოსასყიდს თავისი სულისა. ხოლო მე ამ ყოველივეს შევმატებ სათქმელს და მცირედიდან დიდზე გადავალ. სადღა ვიხილავთ მაშინ, ჩემო ძმებო, უსაქმურთა უსაქმურობას, ზარმაცთა სიზარმაცეს, მოდავეთა დავას, ურჩთა ურჩობას, ამპარტავანთა ამპარტავნებას, კადნიერთა კადნიერებას, თავნებათა თავნებობას, გაუმაძღართა გაუმაძღრობას, შურის მაძიებელთა შურისძიებას, ცრუთა სიცრუის მიზეს. რა გითხრათ? უმძიმესი იქნება ხვედრი უარმყოფელთათვის აღთქმისა და მორჩილებისა, მრავალი მოწამისა და ღმერთის წინაშე. ძე ღვთისა მათ დათრგუნავს,
აღთქმული რომ ღირსეულად არ მიიჩნიეს და თქვეს, არ არის სიკვდილი, არც აღდგომა და არც მისაგებელი საქმეების შესაბამისი. ისინი განშორდნენ სულიწმინდის მიერ შეკრებილებს და საკუთარი თავი დაიჭრეს, მსგავსად მათ შესახებ წმინდა ბასილის დაწერილისა. აქეთ-იქით შემცდარნი პირუტყვების მსგავსად ეხეთქებიან უსკრულებს და თავიანთი სურვილების ორმოებს. არ კმაყოფილდებიან თუ როგორ ყვნიან მხეცები საკუთარი თავის შებილწვით, არამედ სრული გაქრობა და დაღუპვა ნებავთ. არც ჩვენ დაბალ ნათქვამს ყურად იღებენ, არც წმინდანების მხილებას, რომლებიც უმჯობესა და უკეთეს ურჩევენ. ზოგმა მათგანმა ებრაელობა აირჩია და წუთი სოფლის სამსჯავროზე წარგვადგინა. უფალო მოიღე წყალობა მათი ამგვარი ულმობელობისა, შეურაცხყოფისა და სიბნელის ნაცვლად. ჩვენ კი, შვილებო, მოდით თაყვანივცეთ და შევთხოვოთ შემოქმედ უფალს ჩვენთვის და იმათთვის ჩვენი ძმათ მოყვარებით. ვილოცოთ და ვითხოვოთ, რათა ისინი მოიქცნენ და ცხონდნენ, ჩვენი თავი კი შესაფერისად წარმართოთ. რაც უმჯობესია, იქით წავიდეთ. შენდობა ვითხოვოთ ჩვენი სიზარმაცის გამოისობით დაკარგული სათნოებების გამო, რადგან ერთი წუთიღა დაგვჭა გასავლელი, ცხვართა შესაკრებელში ვცხოვრობთ და იმავე მწყემსით ვიმწყემსებით. მართალია არასწორად ვხედავთ, მაგრამ არ დავუტყვევებივართ ეშმაკს, არც მოწინააღმდეგეს შევუპყრივართ, არც შეჭმას გვიპირებს მძვინვარე მხეცი, რადგან არ გავუყვანივართ ეზოდან, არც ჩვენი ქედი შეუპყრია, თუმცა ჩვენი სულის ნაწილებს მოხერხებულად სცემს თავისი კუდით. ჩვენ კი როგორც ქრისტეს ცხვრები, შიგნიდან ვართ შეზღუდულები იმით, რომ ოდესმე დავუძლურდებით, დავკოჭლდებით, მატლი დაგვეხვევა, ან და სხვა რაიმე ვნება დაგვეუფლება. ამ ყოველივეზე დგას ჩვენი მოწინააღმდეგე და ცდილობს, რომ ვინმე შთანთქას, ხოლო შთანთქამს იმას, ვინც საკუთარი თავისა ან და სურვილების დაფარული ხვრელის სარკმლიდან ვნებიან ჭვრეტას მიეცემა, ან და სიტყვიერი ზღუდის ნაპრალიდან გავა. ეს ყოველივე უნდა გავიაზროთ, ნუ ვიქნებით უმეცრები მოწინააღმდეგის ვნების შეცნობისას. ყველა თავის ძალისა და მისთვის მიცემული მსახურების შესაბამისად უნდა ესწრაფოს, რომ წარემატოს სიმდაბლესა და მორჩილებაში. გულსა და გონებაში დაფარული უნდა აღიაროს, მოინანიოს, ილოცოს და ცრემლი ღვაროს, ფსალმუნებისას მუხლი მოიდრიკოს, ხელსაქმით დაკავდეს, სიყვარულით, სიწმიდით იცხოვროს, ყოველგვარი მოღვაწეობითა და კეთილი საქციელით ქრისტეს რჩეულ ჭურად გამოჩნდეს და ნათლის ძედ იწოდოს. ჰოი ჩემო ძმებო, გლოცავთ და გევედრებით, ისმინე ჩემი უძლური სიტყვები, რადგან მალე ერთ წამში მოვა დრო, მოგვიახლოვდება სიხარულის წელიწადი, დრო გამოხსნის, გათავისუფლების, გვირგვინებისა და მოსაგებლისა. მალე ყველა წმინდანი და თქვენი მსგავსი მორჩილები ზეციდან გადმოხედავენ თქვენს წარმატებას და გაიხარებენ, რადგან მართალთა თითოეულ კრებულს უყვარს თავისი მსგავსი კრებული, ხარობს უფრო მეტი მოღვაწის შეძენითა და მათთვის განკუთვნილი ნაწილის აღორძინებით, რათა მათი გამრავლებული გუნდი ერთად უგალობდეს და აქებდეს ნეტარ და წმინდა სამებას, რადგან მას შეშვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა მამასა და სული წმინდასთან ერთად, ახლა და საუკუნოდ. ამინ.